კოალიცია ქართული ოცნების ლიდერს ბიძინა ივანიშვილს ჯარიმის გადახდის ვადა ეწურება დღეს ზუსტად 24 საათზე ასრულების ეროვნულმა ბიურომ ივანიშვილის ჯარიმებთან დაკავშირებით სააპელაციო სასამართლოს მიერ გაცემული ორი საახსრულებო ფურცელი მიიღო. დოკუმენტების მიხედვით ივანიშვილს სახელმწიფო ბიუჯეტის სასარგებლოს ჯარიმის სახით 74.325.65 ლარი დაეკისა. ბიძინა ივანიშვილი ჯარიმის გადახდაზე უარს ამბობს. ასრულების ეროვნულმა ბიურომ უკვე მოითხოვა დოკუმენტები ქართულ ჯგუფისა და ბანკ ქართულს მეწილების შესახებ.